გემოვნების თავგადასავალი, რომელიც იწყება მზის ამოსვლით ტავრის მთებში, რომელსაც ყოველ სეზონზე უნიკალური ბუნება აქვს. ძროხები იკვებებიან ენდემური მცენარეებით, რომლებიც იზრდება მხოლოდ ტავრის მთებში, მათ ბუნებრივ გარემოში. Ჩვენ ვამაყობთ, რომ ვართ ყველაზე ეფექტური და ეკოლოგიურად სუფთა ქარხანა ამ ინდუსტრიაში. ვაერთიანებთ ჩვენს 46 წლიან გამოცდილებას ტექნოლოგიასთან. ვაწარმოებთ რა ეკოლოგიურად სუფთა პროდუქციას ადვილად ხსნადი მასალების მეშვეობით, რომლებსაც ვანიჭებთ უპირატესობას შეფუთვაში და მზისგან მიღებულ ენერგიას. Ჩვენ ვამოწმებთ ჩვენს რძეს, რომელსაც ვაწვდით ჩვენს ქარხანაში, დილით ადრე, ლაბორატორიულ გარემოში და ვაუმჯობესებთ მას უახლესი ტექნოლოგიების გამოყენებით. მისი ტექსტურისა და გემოს დაკარგვის გარეშე, ჩვენს საწარმოო ზონებში, რომლებიც ვენტილირებულია ჰეპა-ფილტრის სამენტილაციო სისტემებით. Წარმოების პროცესი, რომელიც მუშაობს სრულიად ავტომატიზებული სისტემის მეშვეობით შეხების გარეშე, ასევე უზრუნველყოფს ჰიგიენის მაღალ დონეს. ჩვენი მიზანია გავზარდოთ იუროკოლის ყოველდღიური საწარმოო სიმძლავრე, რომელიც არის თქვენი სუფრისა და გემოვნების პირველი. 1250 ტონიდან 2500 ტონამდე დღეში, უმოკლეს დროში, რძის ფხვნილისა და ультраპასტერიზებული ლენტის ტრანსპორტირების მეშვეობით. ჩვენ ყოველთვის ზრდით დასაქმებულ ქალთა რაოდენობას გრაფიკებზე, ვიცავთ თანასწორობას ყველა სფეროში და ხაზს უსვამთ ამას ჩვენს დასაქმების პოლიტიკაში. ჩვენ მოვიპოვეთ ევროკავშირის მიერ მთელი ჩვენი საწარმოო სისტემის აღიარება ქარხანაში. ევროკავშირის საექსპორტო ნებართვის მიღების წყალობით სიხარულით გაცნობებთ, რომ ევროპის ქვეყნებში ძალიან მალე შევხვდებით. ველაფერს ვაკეთებთ იმისთვის, რომ მეტი ადგილი მოვიპოვოთ თქვენს სუფრებზე და თქვენს ცხოვრებას მეტი ჯანმრთელობა შევმატოთ. იუროკოლუ, ბუნებრიობა ტავრისგან.